26 octombrie sarcinebi gadamtsqvedia natsionaluri mozdraobis martvelobit dazaralebulebistvis pasuxis mgeblobis shesakheb amjerat qopili politdebatimdebi saubroben. Archevanis tavisupleba kartuli otsnebistvis khelsheukhebelia, tumtsa gadatsqvedelobas rom pasuxis mgeblobat saxlavs amas martvel gunchi tsatsqadeben. Megin artsavidzis siujeti. Ertqirashi rom mokhalakhebma kidev ertkhel unda utkhran uari zaladobriv rezhims, amas tsina khelisuflebis mier dazaralebulebi amboben. Amjerat mokhalakhebs 2012 tslamde periodz Bekachkhaidze da Georgi Guichiani akhseneben. Amboben rom titeulma mokhalakhem unda gaiatsros rom natsionaluri mozdraobis ganaqopebistvis khmis mitsema mati zaladobrivi da antisakhmtsipoebrivi politikis mkhardacheras nishnavs. Me minda mimarto sazogadoebas im amomrchevlebs romlebis natsionalur mozdraobas da სხვა მასთან დამეგობრებულ პარტიებს უჭერენ მხარს, რომ მათი დაბრუნების შემთხვევაში საზოგადოებას დაემუქრება იგივე საშიშროება, როცა უდანაშაულო ადამიანები შეიძლება სამუდამო პატიმრობისთვის გაწირონ. ასევე არსებობს ომის დიდი საფრთხე. ის უბედურება რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში, რაც პირადად მე გამოვცადე, მაგრამ მე გამოვცადე 1% იმ საშინელებასთან, რაც გამოვცადა სრულიად ერის 50%-მა და მეტმა. Როგორ შეიძლება მისცე იმ ადამიანს ხმა, ეს გადარქმეული პარტიული სახელები როგდეს, ან ყველა არიან ერთნი. Წინა ხელისუფლების პოლიტიკით დაზარალებულების გზავნილები რადიკალების დღის წესრიგს თავდაყირა აყენებს, თუმცა გიორგი ვაშაძემ მაინც მოახერხა, რომ უხერხულობის ზღვარიც გადაელახა და საარჩევნო დაპირებებით ეპასუხა ადამიანებისთვის, რომლებმაც ნაცმოძრაობის სისასტიკეს საკუთარ თავზე გამოსცადეს. ყველა ამ ადამიანს მინდა უთხრა, ევროკავშირის წევრობა ნიშნავს ყველა თქვენი უფლებების დაცვას. წარსული არ არის მხოლოდ და მხოლოდ 9 წელი, წარსული არის მათ შორის 12 წელი. Ამომრჩეველს უფლება აქვს ნებისმიერი არჩევანი გააკეთოს, თუმცა მნიშვნელოვანია მორალური და პოლიტიკური პასუხისმგებლობის გააზრება. ეს სახელისუფლებო გუნდის პოზიცია. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ სააკაშვილის, გვარამიას, ხაზარაძისა და გახარიას პარტიები სწორედ კოლექტიურ ნაცმოძრაობას წარმოადგენენ, რომელთა მიზანიც ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნაა. ძალიან მარტივია შეფასება და ანალიზის გაკეთება. ვინ არის ერთ მხარეს? Რა უნდა ქართულ ოცნებას ქვეყნისთვის, ქვეყანაში, საქართველოსთვის და ქართველებისთვის და ვინ არის მეორე მხარეს? პირდაპირ კაცო, ომის გაჩაღება უნდათ, მეორე ფრონტი უნდათ. Ჩვენ ხო გვახსოვს ვინ არიან ეს ადამიანები, რითი იყვნენ დაკავებულები. ესე იგი, ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება ფეხქვეშ იყო გათელილი, ღირსება ადამიანის ფეხქვეშ იყო გათელილი და შეიძლება სხვადასხვა სახელები დაირქვეს, მაგრამ წარსული არ დაუწყებია საზოგადოებას. ვერ ახალგაზრდამ შეიძლება არ იცოდეს ვინ არიან ეს ადამიანები, ვინაა გვარამია, ვინაა მელია, ვინაა სააკაშვილი, ვინაა ხაზარაძე და ასე შემდეგ. ეს აუცილებლად უნდა შევახსენოთ საზოგადოებას. არსებობს რაღაც მორალური სტანდარტი, რომელიც ყოველთვის ახასიათებდა საქართველოს. დამოკიდებულება სადისმის მიმართ იყო უარყოფითი. და არ შეიძლება ბავშვებს ტვინს ურეცხავდე და შთააგონებდე იმას, რომ აი სადისტები უნდა დაბრუნდნენ. ხოლო იმიტომ, რომ ვითომ ჩვენ სადღაც რომელიღაც ევროპული სტანდარტი დავარღვიეთ, მაშინ როდესაც ვთქვათ, ვიცავთ ოჯახს და ვიცავთ ჩვენს თვითყოფადობას. აქ მთავარი პრინციპი არის, რომ ნებისმიერი ადამიანი ძალიან დიდი სამოქალაქო პასუხისმგებლობით უნდა მიუდგეს მის მიერ გაკეთებულ არჩევანს. უნდა ვიცოდეთ, რომ თითოეული ჩვენი ხმა მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა უფრო სწრაფად წავიყვანოთ წინ, გვესაჭიროება საკონსტიტუციო უმრავლესობა. ამიტომ მოუწოდებთ თითოეულ მოქალაქეს, რომ არჩევანის გაკეთებამდე კარგად დაფიქრდეს. ეს ფაქტები, მოლაშვილის ფაქტი, ვესოხარძიანის ფაქტი, გირგვლიანი და ვაზაგაშვილი, რა საშინელ და ამაზრდელ ძალასთან გვაქვს საქმე? ეს ოთხივე პარტია არის ერთი. უკვე რამდენიმე დღეა ხალხს წინა ხელისუფლების რეჟიმისგან დაზარალებულების სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. მოლაშვილი, ვაზაგაშვილი, ზერეკიძე, ქადაგიშვილი, კრიალაშვილი, ხარძიანი, ოთანაძე ყველას ერთი სათქმელი აქვს, რომ ნაცმოძრაობა ქვეყნისთვის საფრთხეს წარმოადგენს და უნდა გასამართლდეს.